გორიცრაინის სოფელ არფოს მოსახლეობა უკვე 4 წელია საირიგაციო სისტემის მოწესრიგებას ითხოვს. სარწყავი წყალი, რომელიც მოსახლეობისთვის სასიცოცხლო მნიშვნელობისა, 2008 წლის აგვისტოდან სოფელს აღარ მიეწოდება. მას შემდეგ, რაც ერთწოდებული სამხრეთ ოსეთის ხელისუფლებამ ცხინვალიდან გამომავალი ყველა სარწყავი არხი გადაკეტა, საქართველოს მთავრობამ კონფლიქტის ზონის მოსაზღვრე სოფლების მოსახლეობას ალტერნატიული რზებით სარწყავი წყლის მიწოდების პირობა მისცა. მას შემდეგ 4 წელი გავიდა, მაგრამ სოფელს წყალი ჯერაც არ მიუღია. ვითომ უნდა გაგვიკეთონ სარწყავი წყალი? არ ვიცი, შარშან გასკდა რაღაცაო და ერთი კაცი ვიღაცა, მეც არ ვიცი, ააფრიალა ჰაერშვე და იმის შემდეგ წავიდნენ და წავიდნენ. ეხლა კიდევ დადიან, სულ გვატყუებენ. აი დღეს გავაკეთებთ, ხვალ გავაკეთებთ. ზოგიერთები ამბობენ, რომ კი გავაკეთებთ, როგორ არა გავაკეთებთ, მაგრამ დღესაც არ გაკეთებულა, ომის შემდეგ ჩვენ წყალი არ აგვაქვს. გეუბნები კაცურად, ეხლა მოატრიალა წადინდეთ. რატო ბძანებაა ეგეთი? რა არის ბძანება? აბა მაშინ რა? აი რასაც გეუბნები. აი რა თქმა უნდა, რა ჩემს საქმეს ვაკეთებ. მომის მენეჯერია რომ ამის გარდა არის რამდენი სუპლიცი. მე და წადი იმ სუპლებში მიდი და. აქ ამაქვს საქმე და ის თანაგაქვს საქმე. ჩემი საქმეა მეთქი. მოატრიალე წადი მე. რატო? აი პროსტა რა. რა გინდა ეხლა მაიზამეთ ვიღაცა მოგა მე გეუბნები კაცურად.